ცხოვრებაში არსებობს გზები, რომლებიც გასავლელი გაქვს. და კარგად თუ დააკვირდები, მიხვდები, რომ არც ერთი გზა გავს სხვას, არც ერთი მეორდება. ყველა თავისებურად უნიკალურია. და ყველა მათგანს აქვს რაღაც ისეთი, რაც შენს მეხსიერებაში სამუდამოდ იმკვიდრებს ადგილს. და როცა გაიფიქრებ, რომ თითქოს უკვე ყველაფერი ნანახი გაქვს, რაღამ უნდა გაგაკვირვოს, სწორედ მაშინ გიმზადებს სამყარო ყველაზე მოულოდ თავს. მერე იმასაც ხვდები, რომ ისევე როგორც თავის დროზე წინაპრებმა, ბუნებამაც დაგიტოვა რაღაც ხელუხლებელი, მიუწვდომელი. ისევ გზას დაადგები. აქაურობა მეტად ცნობის მოყვარე გაქხადა. მეტი გინდა გაიგო, თუ შენამდე რა გზას გადიოდნენ ადამიანები, რა გაქვს საერთო მათთან, ამ გზასთან, ამ სამყაროსთან. ყველა გზის იქით კიდევ ახალი გზა და ისიც შენი გასავლელია. და ახლა უკვე იცი, რომ არც ერთი მათგანი მეორდება. ყველა უნიკალურია.